თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში დაცული, საფრთხეში მყოფი ქართული ტრადიციული მუსიკის ჩანაწერების დაცვა და კონსერვაცია. ეს არის პროექტი, რომელიც რას ისახავს მიზნად, პრინციპში სათაურიდანვე ძალიან კარგად ჩანს, ძალიან მნიშვნელოვან მიზანს ემსახურება. ეს არის მაგნიტურ ფირებზე ჩაწერილი ტრადიციული მუსიკის უმნიშვნელოვანესი ნიმუშების გაციფრულების ამბავი და ცხადია ჩვენ ყველანი ხვდებით, რომ ჯერ ერთი ჩვენ შეგვენახება, მომავალთაობებს შეენახება და მოკლედ ძალიან ისტორიული და საშვილიშვილო საქმეა, როგორც იტყვიან ხოლმე. აი ამ თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. კრის ანდერსონი, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს კულტურის ატაშე, უკვე მეორედ მასპინძლობთ ამ კვირაში, მარტო ძალიან გვახარებს. დეივ უოკერი, სმითსონის ინსტიტუტის ფოლკლორისა და კულტურული მემკვიდრეობის ცენტრის აუდიოვიზუალური არქივისტი, კრისტალ სანჩესი, მოძრავ გამოსახულებათა არქივისტი და ციფრული რეზერვაციის სპეციალისტი და ნინი, ქუთელია, თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორის თანაშემწე პროექტის კოორდინატორი. ბევრი ვისაუბრე, მეგობრებო, მე დავიტოვებ ესე ვთქვა დროს, რომ ამოვისუნთ და მოდით დავიწყოთ ჩვენ სტუმრებთან საუბარი. პრინციპში პროექტის სათაურიდან ჩანს, რას ემსახურება ეს ყველაფერი. მოდით ვისაუბროთ იმაზე, საიდან დაიძრა ასე ვთქვა აი ეს მნიშვნელოვანი იდეა და როგორ მოხდა ამერიკის საელჩოს ჩართულობა, დიდი მადლობა მათ, აქვე ვიტყვი, და როგორ მოხდა კოლაბორაცია. მოგესალმებით, უპირველესად უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. ჩვენთვის უზომოდ სასიხარულოა ამ პროექტზე საუბარი. 2019 წელს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორი ქალბატონი ნანა შარიქაძე გახლდათ მიწვეული ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან, სხვა რექტორებთან ერთად, და ზუსტად ამ შეხვედრაზე წარმოიშვა იდეა და ინიციატივა ქალბატონი რექტორის მხრიდან ჩვენი ძალიან საფრთხეში მყოფი ფირების შენახვისა და გადარჩენის შესახებ. ამერიკის საელჩო დღიდან არსებობისა კონსერვატორიის ძალიან დიდი მეგობარია, უდიდესი მხარდამჭერი ყველა წამოწყებაში და მთელი კონსერვატორიის სახელით ვისარგებლებ შემთხვევით და უღრმეს მადლობას მოგახსენებთ აი ამ უდიდესი მხარდაჭერისთვის, რასაც გვიწევთ. და ქალბატონი ნანა საუბრის დროს საელჩოში წარმოიშვა იდეა, რომ ჩვენი არქივი, რომელიც მოიცავს 40-იანი წლებიდან მოყოლებული საქართველოს, მთელ საქართველოში, საქართველოს ყველა კუთხეში მოგროვილ ფოლკლორულ საექსპედიციო მასალას, რომელიც მაგნიტურ ფირებზეა ჩაწერილი და არის სამწუხაროდ ისე, რომ ამ ფირებს დროთა მანძილზე ეს ფირები ძველდება, დროთა მანძილზე მათი შენახვა უკვე საკმაოდ საფრთხილო ხდება, ამიტომ მათი დროული ჩარევაა საჭირო, დიახ. ამიტომ ამერიკის საელჩო ძალიან დაგვეხმარა, მოგვეძიებინა პარტნიორი სმითსონის ინსტიტუტის სახით, რომლებმაც აიღეს თავის თავზე უნიკალური მისია დაგვხმარებოდნენ ამ პროექტის, ერთობლივი პროექტის განხორციელებაში. და აი 2020 წელს, როდესაც გამოცხადდა კონკურსი ამერიკის საელჩოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ფონდის მიერ, სმითსონის ინსტიტუტმა ჩვენთან ერთად შევიტანეთ ჩვენ ეს პროექტი და მოვიპოვეთ კიდევაც ეს ამ პროექტში გამარჯვება. და ამ პროექტის ფარგლებში სამწუხაროდ პანდემიამ ცოტას დაგვაბრკოლა, მაგრამ მაინც ჩვენ შევძელით დაგვეწყა და ჩამოვიტანეთ, სმითსონის ინსტიტუტმა ჩამოგვიტანა უახლესი აპარატი გაციფრებისათვის ამ მაგნიტური ფირების და ასევე მთელი ტექნოლოგიური აღჭურვა მოხდა ჩვენი ეთნომუსიკოლოგიის ლაბორატორიისა, რომელიც კონსერვატორიაში მდებარეობს. და მე როგორც ვიცი, აი სპეციალისტებიც აქ არიან, კიდე დაუბრუნდებით ამ ორი კვირის მანძილზე, მხოლოდ ამას ვიტყვი, ორი კვირის მანძილზე მათ ტრენინგების ფარგლებში, ასე ვთქვათ, ჩვენი ეთნომუსიკოლოგიის ლაბორატორიის თანამშრომლებისა და მუსიკის ტექნოლოგიის მიმართულების სტუდენტებისთვის ჩაატარეს ძალიან აქტიური ლექცია ტრენინგები, რომლებიც მოიცავდა არა მხოლოდ აღნიშნულ აპარატურაზე მუშაობას, არამედ ასევე თეორიულ საკითხებს, სტანდარტიზაციას და კატალოგიზაციას. ნინი, სამწუხაროდ უნდა მოვარ ყველაფერზე საუბარი. მადლობა ესეთი სრულყოფილი ინფორმაციისთვის. კრისტალ, მინდა გადავინაცვლო, ეს არ არის ამერიკის საელჩოს არც პირველი და არც უკანასკნელი მხარდაჭერა ქართული კულტურისადმი. ძალიან ბევრი პროექტი განხორციელებულა სწორედ თქვენი მხარდაჭერით. ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ პროექტზე რო გავმახვილოთ ყურადღება, ჩვენთვის რას ნიშნავს ქართული მხარესთვის აბსოლუტურად გასაგებია? თქვენთვის რა მნიშვნელობა?
მიღებისა ეს პროექტი? ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ საქართველო აქვს ძალიან უნიკალური მუსიკა. Polyphony არის ძალიან ლამაზი, ისტორიული და ასევე არის რვალფეროვანი. ეს არის ძალიან ცნობილი ამერიკაში, როგორც არის სხვა სტილი პოლიფონია საქართველოში და გურია აქვს თავისი ტრადიცი, კაჰეტი სხვა ტრადიცი და ამ პირები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არის ძველი ტრადიცია, არის ძალიან კარგი ჰედი რვალფეროვანი საქართველოს კარტველის ტრადიცი. Da es projekti aris selling ministrovani kolaboracija Smithsonian institucija da konservatoar aris ori zalien stambestavi organizacija da es aris zalien kargi tanim shomloba უღრმესი მადლობა. და გადასარევი ქართულით საუბრობთ, მინდა გითხრათ, მიიღეთ ჩემი კომპლიმენტები. კრისტალს და დეივს მინდა ვკითხო თქვენი პროფესიიდან და საქმიანობიდან და გამოცდილებიდან გამომდინარე, ცხადია, შეხება გქონიათ არაერთ უნიკალურ ჩანაწერთან, განსხვავებული ჟღერადობით და ასე შემდეგ. ძლევს ამ შემთხვევაში რაც პატრიოტული ნაწილი და მინდა გითხოთ რას გამოაჩენთ, როგორ შეაფასებთ იმ მუსიკას, რომელიც დაგხვდათ აი ამ მაგნიტურ ფირებზე და რომლის გაციფრულებაც ხდებ. გულისხმობ ქართულ მუსიკას. So over the past 2 weeks, ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჩვენ ქონდა შესაძლებლობა რომ მოგვესმინა კონცერტები. ეს არის მრავალფეროვნების ნიმუში, ქართული ტრადიციული და პოლიფონიური სიმღერების მაგალითი. ჩვენ აღმოვაჩინეთ ბევრი ასეთი უნიკალური სიმღერები, პოლიფონიური სიმღერების ჩანაწერები გურიაში from the 1960s 60-იანი წლებიდან და ეს სხვადასხვა თაობის სიმღერები. Additional content, there's more to be uncovered. Და კიდევ არის ბევრი რამ, რაც ჯერ კიდევ აღმოუჩენელია. The diversity is really ის მრავალფეროვნება ძალიან შთამბეჭდავია და ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ რომ გავაციფროთ ეს ყველაფერი. მინდა ნინის დაუბრუნდეთ ისევ, ჩვენ როგორც ვიცით, ეს კონკრეტული პროექტი არ მოიაზრებს მხოლოდ კონკრეტული აუდიო, თქვათ, რაც გვაქვს მემკვიდრეობის აღდგენას, არამედ იქნება მასტერკლასებიც, იქნება ტრეინინგებიც. ძალიან საინტერესოა ამ მიმართულებით თუ ყავს საქართველოს სპეციალისტები, რომლებიც ამ ტრეინინგებზე დასწრების შემდეგ უკვე თავად შეძლებენ სწორედ ამ პროცესს ის განხორციელებას. მადლობას მოგახსენებთ შეკითხვისათვის. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენი სტუმრების კონსერვატორიაში ყოფნის დროს ამ ორი კვირის ფარგლებში ძალიან ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა ტრენინგები. როგორც მოგახსენეთ, ამ ტრენინგებში მონაწილეობენ ეთნომუსიკოლოგიის მიმართულებით და ჩვენი ეთნომუსიკოლოგიის ლაბორატორიის თანამშრომლები და ასევე მუსიკის ტექნოლოგიის მიმართულების სტუდენტები. და რასაკვირველია, ამ ტრენინგების გავლის შემდეგ უკვე მათთვის და არა მხოლოდ მათთვის, უკვე მთელი ეს მონაცემთა ბაზა, რაც შეიქმნება, ეს და ეს ახალი ტექნოლოგია უკვე საშუალებას მისცემს ამ სფეროში მომუშავე ყველა პროფესიონალს ჩაერთოს და თან გარდა ამისა უნიკალური შესაძლებლობაა პირველ რიგში სტუდენტებისათვის, რომელთაც პრაქტიკული მიმართულებით ექნებათ საშუალება, რომ მართლა ახალი სიცოცხლე შეუნარჩუნონ და შთაბერონ ჩვენს აი ამ ჩანაწერებს და გახადონ და ისინი ხელმისაწვდომი ფაქტობრივად ყველასთვის. გარდა ამისა, ის სტანდარტი კატალოგიზაციისა, რაც საერთაშორისო მიღებულია და სმითსონის ინსტიტუტის დახმარებით ჩვენ თანაც უკვე მკვიდრდება, ეს საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენი ეს უნიკალური არქივი და უნიკალური ჩანაწერები ზე ხელმისაწვდომობა გავხადოთ საერთაშორისო მასშტაბით. ჩვენი ეთნომუსიკოლოგიის მიმართულების ლაბორატორიის თანამშრომლები, ისინი ეს მათი ცხოვრების საქმეა, ისინი მათ მთელი ცხოვრება დაუთმეს და მიუძღვნეს აი ამ მართლა საშვილიშვილო საქმეს, შეიძლება ესე ვთქვათ, და ახლა უკვე მათ მიეცათ შესაძლებლობა, რომ უახლესი ტექნოლოგიებით ისარგებლონ, რაზედაც ცდომა აქამდე სამწუხაროდ არ გქონდა, და გააგრძელონ ის საქმე, რასაც ისინი ისედაც აკეთებენ, მაგრამ ეს გაცილებით მაღალი და ფაქტობრივად უმაღლესი ხარისხით შეძლოთ. მადლობა, კაცები, თქვა რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არ არის მხოლოდ სპეციალისტისთვის. და პროექტის შემდეგ იქნება რეა და იქნება ონლაინ და იქნება
ქართველისთვის და ასევე მსოფლიოსთვის არის რეა პროექტი არის. Არის მოხოლოდ სპეციალისტისთვის. Და ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის აი ამ პროექტს. Mr. Kristan უნდა გადავიდე კვლავაც შეკითხვით. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ძალიან ბევრ სხვადასხვა პროექტს ახორციელებს, არ ვიცი, კულტურული მიმართულებით და მათ შორის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით განათლებაზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესოა, როგორ არჩევს, ასე ვთქვათ, თქვენი დეპარტამენტი პრიორიტეტებს, რა არის პრიორიტეტული ამ მიმართულებით და რა მიმდინარე პროექტები გვაქვს ახლა? Ამ სფეროში ჩვენ გვაქვს დახლობით 20 პროექტი, დახლობით $2 მილიონი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სფეროში, მაგრამ ასევე სხვადასხვა სფეროში, მაგრამ ეს სფეროში არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და იმით არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არის პრიორიტეტი ქართველების. ეს არის თანამშრომლობა. Არის მოხოლოდ ჩვენ გვინდა ეს. ეს არის თანამშრომლობა ამერიკა საქართველო. ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა სხვადასხვა სფეროში, რა თქმა უნდა, კულტურული სფეროში, მაგრამ ასევე სამხედრო სფეროში, წინამდეკრისი სეგრესი და სხვადასხვა. მაგრამ როგორც არის მნიშვნელოვანი, არის პრიორიტეტი ქართველი პარტნიორები. კი ბატონო, და დასასრულისკენ აუცილებლად ნინი უნდა ვახსენოთ ვადებით, როდის დაიწყება, როდის დასრულდება ეს პროცესი და როდის გვექნება უკვე გაციფრულებული ეს ყველაფერი. პროექტი ტრენინგები და ჩვენ სტუმრების ვიზიტი დაიწყო 17 ოქტომბერს და ეს ორი კვირით გაგრძელდა, მაგრამ გასაკვირველია პროექტი გრძელდება. პროექტი გაგრძელდება მანამ, სანამ ჩვენი არქივი, რომელიც გვაქვს, ფაქტობრივად სრულყოფილად არ გაციფრდება. ეს ძალიან დიდი სამუშაოა, ფაქტობრივად რამდენიმე წელზე გათვლილი, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად 500 ზემეტი არის ამ მხოლოდ ერთი პირველი ფაზის ფარგლებში 200 საათის მასალა და უკვე შემდგომ, რასაც თუმცა ეს 200 საათის მასალა სხვაში წვეთია რასაკვირველია მთელი ჩვენი არქივის მოცულობასთან შედარებით და ზოგადად კონსერვატორია, რომელიც დაარსების დღიდან მიიჩნევს, რომ ჩვენი ქართული ფოლკლორი ჩვენი იდენტობის ნაწილია, განუყოფელი ნაწილი, რასაკვირველია ჩვენთვის პრიორიტეტულია, რომ ეს პროექტი გავაგრძელოთ იქამდე, სანამ ის სრულყოფილ სახეს არ მიიღებს და სანამ ყოველთვის ხოლმე საწვდომი არ გახდება ჩვენი უნიკალური მასალები. და ჩვენ საუბრის დასასრულს აუცილებლად უნდა ვკითხოთ ჩვენი ქვეყნის სტუმრებს, კი, ვერველებით, ნამდვილად ღვინო თუ ჭაჭა, რომელმა უფრო მოხიბლა ქართული სიმღერის მიღმა? Why? სანჩესი და ნინი ქუთელია იყვნენ ჩვენსთან სტუმრად.